Пилам что дабы сесарис хроника тертмец адзе ахалам вебстамта газашвили гагацнобт гамышвабаши нахавто рогури эпидвитаре баса картолуши рамдени мецутисе ганахлебули статистика хроникаши тертмеца. Виндайк Авепс Овалур кабинет тетр сахши. Рогури аштадаби сапрезиденту арчонобис официалури монацамеби андроисатвис. Საქართველოში გასული დღე-ღამის განმავლობაში კორონავირუსით კიდევ 2765 ადამიანი დაინფიცირდა. Აქედან 1054 თბილისზე მოდის. Ეს პანდემიის დაწყებიდან დღემდე ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. Აღსანიშნავია გამოჯამრთელებულთა მზარდი სტატისტიკაც ბოლო 24 საათში ვირუსი 3560 პაციენტმა დაამარცხა. COVID-19 სამწუხაროდ კიდევ 22 ადამიანი ემსხვერპლა. Трейсинг договоренности 24 часа из Ганвалу, баши гамовленилия импицировались орията швида самуздат хутмети ахали дадастуре були шемтхова. Первый импицировались шемтхови дан тремде квека наши гамовленили ковид из храмет из дадастуре були шемтхови висер турауден баши ятнес. Ормуздат хертмети ята схрас от хмуздат самец. Камуджам теле були адамияне виздрди из кутхи трейсинг договоренности винарчунет позитивур динамикас. Кердо, холу 24 часа, камуджам телда самията схутас самуци пири, холу джамши, გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა გაიზარდა 17.900-ამდე. Სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გვაქვს 22 გარდაცვალების ფაქტი. Მათ შორის თბილისში 8, აჭარაში 6, იმერეთში 7, ხოლო ქვემო ქართლში 1 ადამიანი. 2020 წლის 26 თებერვლიდან დღემდე სულ გვაქვს 423 გარდაცვალების შემთხვევა. Დღეს გამოვლენილი 2765 შემთხვევიდან დედაქალაქისა და რეგიონების მიხედვით მაჩვენებლები გამოიყურება შემდეგნაირად. Თბილისში გამოვლენილია 1054 შემთხვევა, აჭარაში 503, იმერეთში 526, ქვემო ქართლში 207, შიდა ქართლში 177, გურიაში 89, სამეგრელო ზემო სვანეთში 117, კახეთში 116, მცხეთა-მთიანეთში 43, სამცხე-ჯავახეთში 25, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 8. Ამ ეტაპზე აქტიური ინფიცირების შემთხვევა არის 14525. 4618 ადამიანი მკურნალობს საავადმყოფოში, მათ შორის თბილისის საავადმყოფოში 2279, აჭარაში 724. მძიმე პაციენტი ყავს 619, მათ შორის თბილისში 316, აჭარაში 83. აქედან ხელოვნური სუნთქვის აპარატზე არის 268 პირი, მათ შორის თბილისში 124, ხოლო აჭარაში 79. 2438 ადამიანი არის COVID სასტუმროში, მათ შორის 1174 აჭარაში, ხოლო 841 თბილისში. 7469 პირი მკურნალობს ბინაზე. საკარანტინო სივრცეში ყავს 3094 ადამიანი, მათ შორის თბილისში 689, ხოლო აჭარაში 1353. Სულ 6 ოქტომბრიდან 5 ნოემბრის პერიოდში საზღვრიდან გადაყვანილია 12455 პირი. დღეისი მდგომარეობით თვით იზოლაციაში იმყოფება 31360 ადამიანი, საიდანაც თბილისში არის 3146 პირი, აჭარაში 13764, იმერეთში 4145. ქვეყანაში არსებული COVID-ვითარება მიმოიხილეს გადაცემაში ნამდვილი რიცხვები. Ექიმებმა ისაუბრეს იმ გამოცდილებაზე, რომელიც ბოლო ერთი წლის განმავლობაში ახალი ვირუსის შესახებ დაგროვდა. Პირველ დღეებში სხვა მოცემულობა იყო, სხვა იყო, ვსწავლობდით, ვარკვევდით, როგორ იყო და იყო, რომ ვაწვენდით და საშუალებაც ჰქონდა ჯანდაცვის სისტემაზე. Ახლა ნამდვილად არ არის ყველა პაციენტის მოთავსება კლინიკაში აუცილებელი. Უკვე ყველა ექიმი მზად არის იმისათვის, რომ კარგად შეძლოს, შეაფასოს პაციენტის მდგომარეობა, რამდენად არიან ისინი რისკჯგუფები, არიან თუ არა მძიმე, ექვემდებარებიან თუ არა ბინაზე დატოვებას. Მინდა ვთქვა, რომ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ეკიპაჟები ყველა გადაუდებელი დახმარების მოთხოვნაზე რეაგირებენ ოპერატიულად, თუმცაღა ასევე ყურადღება მისაქცევია ის ფაქტორი, რომ იმ პაციენტებთან, რომლებსაც არ აღენიშნებათ ისეთი სიმპტომები, რომლებთაც რაიმე სიცოცხლის საფრთხე ან რისკის წინაშე დგანან, შესაძლოა რომ გარკვეული დროით მოხდეს რეაგირების გახანგრძლივება. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველა შემთხვევაში ეს ასე ხდება. სისტემა მუშაობს, სისტემა პასუხობს გამოწვევას. ესე არ არის, რომ მამანი როცა აკრიტიკებენ, თქვათ, იგივე ჯანდაცვის სისტემის და მისი ცალკეული წარმომადგენლების და ჩვენ გვესმის, სადაც მუშაობა არ არის, იქ ბუნებრივია შეცვლა.
ცნობა არ იქნება და ნუ მოხდება განზოგადება ცალკეული შემთხვევების ისეთნაირად, რომ ნდობა დაიკარგოს თითო თეთრი ხალათის მიმართ, სამედიცინო საზოგადოების მიმართ. Ჯანდაცვის მინისტრის საზოგადოებას მეტი სიფრთხილისკენ მოუწოდებს ეკატერინე ტიკარაძის განმარტებით აღმოჩნდა ისე, რომ დღეს ჯანმრთელობის სადარაჯოზე დგანან მხოლოდ ექიმები, თუმცა მოსახლეობის მხრიდან ვეღარ გრძნობენ იმ დამკვალობას, რაც გაზაფხულზე იყო. Გარდა ამისა, ჩვენ სისტემაში არის ძალიან ბევრი ცვლადი. ეს ცვლადი არ არის მხოლოდ საწოლი, ეს ცვლადი არ არის მხოლოდ სუნთქვის აპარატი. ეს ცვლადი არის ექიმიც და ეს ცვლადი არის ექთანიც. Და შესაბამისად, როგორი პროპორციითაც შეიძლება დაიტვირთოს ერთი, შეიძლება გადაიტვირთოს მეორე ცვლადი. Და აქედან გამომდინარე, საკმაოდ რთულია იმის თქმა, თუ როდის არის ზუსტად ის ზღვარი, როდესაც ჩვენ ამას ვერ გაუძლებთ. საქართველოს წარმატება გაზაფხულზე, ეს არ იყო მხოლოდ და მხოლოდ სამთავრობო გუნდის ეფექტური მართვის შედეგი. Და ეს არ იყო მხოლოდ ჩვენი ექიმების ერთობის და მათი მაღალი კომპეტენციების გამომჟღავნების შედეგი. ეს აუცილებლად იყო ასევე ჩვენი მოქალაქეების დამყოლობის და მათი მხარდაჭერის შედეგი. Სოფლიო 49 მილიონზე მეტ COVID ინფიცირებულს და 1,240 000-ამდე გარდაცვლილ სიცოცხლის პანდემიის მეორე ტალღა განსაკუთრებით ძლიერი ევროპისთვის აღმოჩნდა. Გასული დღე-ღამის განმავლობაში მსოფლიოში აღრიცხული ახალი შემთხვევების 9-ზე მეტი სწორედ ევროპაზე მოდის. კონტინენტზე 24 საათის განმავლობაში 290 000-ამდე პაციენტი დარეგისტრირდა. დღიური მაჩვენებლით მეორე ადგილზეა ჩრდილოეთი და სამხრეთ ამერიკა, თუმცა გლობალური რეიტინგი ისევ უცვლელია. პირველ სამეულს შეერთებული შტატები, ინდოეთი და ბრაზილია. Эпидстатистика მზარდია მეზობელ სახელმწიფოებშიც, რეიტინგის მეოთხე ადგილზე მყოფ რუსეთში. Ახლა დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა თითქმის 19500-ით მოიმატა. Ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა კი 1,700,000-ს აჭარბებს. Გასული დღე-ღამის განმავლობაში სომხეთში ინფიცირების დღიურმა მაჩვენებელმა თითქმის 2,413 შეადგინა, გარდაიცვალა 28 ადამიანი. 1,364-ით გაიზარდა COVID-დადებითი პაციენტების მაჩვენებელი აზერბაიჯანში, თურქეთში გარდაცვლილთა რაოდენობა 816. Ინფიცირებულთა მაჩვენებელმა კი 2300-ზე მეტით მოიმატა. Ისევ საქართველო დღეიდან გადატვირთული მეტროსადგურების შესასვლელებში პიკის საათის დროს მგზავრთანაკაც პატრული გააკონტროლებს. Გადაწყვეტილება თბილისის მერია მიიღო, სამართალდამცველები რიგის მართვით შეეცდებიან მგზავრებს არ ქონდეთ მჭიდრო კონტაქტი. ვირუსის შესაძლო გავრცელების პრევენციისთვის პოლიცია მეტროსთან უკვე დიდი ხანია მუშაობს, პატრული ასევე აკონტროლებს რამდენად იცავენ პირბადის მოხმარების წესებს. Საზოგადოებრივი განდაცვის უსაფრთხოების მიზნით ქვეყანაში შექმნილი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე, თბილისის სატრანსპორტო კომპანიისა და თბილისის მერიის გადაწყვეტილებით გადაწყდა, რომ თბილისის მეტროში გატარდება სპეციალური ღონისძიებები, რაც რეკომენდირებული არის საკოორდინაციო საბჭოსა და ეპიდემიოლოგების მიერ. ღონისძიების ფარგლებში რამოდენიმე თბილისის მეტრო სადგურში პიკის საათებში დაიწყება მგზავრთა ნაკადების მართვა სპეციალური გამყოფი ბარიერებისა და ზიგზაგების საშუალებით. პირველ ეტაპზე შეირჩა 4 მეტრო სადგური, რომელშიც უფრო მეტი არის მგზავრთა ნაკადი. ეს არის მეტროსადგური ახმეტელის თეატრი, ვარკეთილი, დიდუბე და სადგურის მოედანი. ჩვენ მგზავრებს მოუწოდებთ, რომ დაიცვან 2 მეტრიანი დისტანცია მეტროსადგურის ამ მეტროსადგურის შესასვლელებში, რომ დაცული იყოს, მაქსიმალურად იყოს დაცული მგზავრთა უსაფრთხოება. Ჯერ კიდევ არ ვიცით, ვინ დაეკავებს ოვალურ კაბინეტს თეთრ სახლში. ხმებს შეერთებულ შტატებში ისევ ითვლიან. კვლავ უცნობია, ვინ გაიმარჯვა ნევადაში, ჯორჯიაში, ჩრდილოეთ კაროლინაში, პენსილვანიასა და ალასკაში. Fox News-ის პროგნოზით, ნევადაში ბაიდენი ლიდერობს, პენსილვანიასა და ჩრდილოეთ კაროლინაში კი ტრამპი. დამატებით 42,000 ხმის მოპოვებით რესპუბლიკელმა კანდიდატმა დემოკრატთა სხვაობა შეამცირა არიზონას შტატში, ჯორჯიაში კი პროცენტული მაჩვენებელი ამ დროისათვის გათანაბრებულია. ხმების დათვლის პარალელურად ვრცელდება სატელევიზიო მიმართვები.
Делаверში გამოსვლისას Джо Байден აღნიშნა, რომ ის და მისი რჩეული Кайла Харрисი შედეგების კმაყოფილები არიან და მალე გამარჯვებასაც იზეიმებენ. Უპრეცედენტო მასშტაბის გაყალბებაზე ისაუბრა თეთრ სახლში გამოსვლისას დონალდ ტრამპმა პრეზიდენტის დავალებით რესპუბლიკელ იურისტთა გუნდმა დაანონსებული მასშტაბული სასამართლო დავა უკვე წამოიწყო. Სარჩელები შეიტანეს მიჩიგანში, პენსილვანიისა და ჯორჯიის შტატებში. Დახმათა დათვლის პროცესზე რესპუბლიკელი დამკვირვებლებისათვის წვდომის უფლება მოითხოვეს. Ცნობილია ისიც, რომ ჯერ კიდევ ფოსტის სისტემაშია 150,000-ზე მეტი ბიულეტენი, მათგან 120,000 ბიულეტენი იმ შტატებს ეკუთვნის, რომელთა შედეგები ჯერ კიდევ არ ვიცით. If you count the legal votes, თუ კანონიერ ხმებს დაითვლით, მაშინ ეს არჩევნები მემარტივად მოვიგე. Თუ დაითვლით არაკანონიერ ხმებს, მაშინ ისინი შეეცდებიან, რომ ჩვენ არჩევნები მოგვპარონ. Თუ დაითვლით იმ ხმებს, რომლებიც გვიან შემოვიდა. Მე გადამწყვეტად უკვე მოვიგე არაერთი კრიტიკული შტატი, მათ შორის უზარმაზარი გამარჯვებები მქონდა ფლორიდაში, აიოვაში, ინდიანაში, ოჰაიოში. Ჩვენ მოვიპოვეთ გამარჯვებები აქ და ბევრ სხვა ადგილას. Მიუხედავად ისტორიული საარჩევნო ჩარევისა, დიდი მედიის, დიდი ფული სადა დიდი ტექნოლოგიური კომპანიების მხრიდან. Როგორც ყველა ნახა, ისტორიული რიცხვებით გავიმარჯვეთ. Америкаში საარჩევნო ხმა წმინდა, ეს არის ის რისი საშუალებითაც ამ ქვეყნის ხალხი თავის სურვილს გამოხატავს და ეს არის ამ მრჩევლის სურვილი. Არავისი სხვისი ან რამის, რაც ირჩევს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს. Ამიტომ თითოეული ბიულეტინი უნდა იქნას დათვლილი და ეს არის ის, რასაც ახლა ვუყურებთ. Ეს ასეც უნდა იყოს. დემოკრატია ხანდახან უწესრიგოა, ის ზოგჯერ მოითხოვს მცირე მოთმინებას. Ჩვენ ეჭვი არ გვეპარება, რომ როდესაც ხმის დათვლა დასრულდება, მე და სენატორი ჰარისი გამოცხადდება ვით გამარჯვებულებად. Მე ყველას მოუწოდებ სიმშვიდისკენ, პროცესი მუშაობს. ხმის დათვლა სრულდება და ჩვენ შედეგებს ძალიან მალე შევიტყობთ. Საქართველოს საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებული საჩივრების განხილვა ორი დღე ხმაურის და პროტესტის ფონზე იმართება. Გვიანღამით ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან ოპოზიციური პარტიების წევრებმა და მხარდამჭერებმა აქცია გამართეს. მონაწილეები ცესკოს არჩევნების შედეგების გაყალბებაში ადანაშაულებდნენ და განმეორებით კენჭისხრას მოითხოვდნენ. ამას წინ უძღოდა საპროტესტო აქციები ვაკეს საბურთალო საარჩევნო ოლქთან, სადაც შეხლა შემოხლის დროს პოლიციამ 4 ადამიანი, მათ შორის ზვიად კუპრავაც დააკავა. ის საოლქო კომისიაში შესვლას და სხდომაზე დასწრებას ცდილობდა. Საშუალებას პოლიციამ არ მისცა. დაკავებული კუპრავა მოგვიანებით გაათავისუფლეს. Საპროტესტო აქციების აღამოს მთაწმინდის, ისნის და სამგორის საოლქო კომისიებთანაც გაიმართა. Физикури да ситкуэри да пириспиребис фонзе чайара Кутайши 59 საოლქო საარჩევნო კომისიის წინ ოპოზიციის მიერ გამართულმა მორიგმა აქციამ მონაწილეები აცხადებდნენ, რომ მათ არჩევნები გაუყალბეს, მოთხოვნაკაც განმეორებითი კენჭისხრა იყო. ისინი საოლქო შენობაში შეჭრას ცდილობდნენ, რისი საშუალებაც ადგილზე მყოფმა სამართალდამცველებმა არ მისცეს. საოლქო საარჩევნო კომისიის წინ გამართულ საპროტესტო აქციას ქართულ ოცნებაში უპასუხეს მართველი გუნდის ქუთაისის მერობის და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების თქმით, არჩევნებმა იმერეთში დარღვევების გარეშე ჩაიარა. Ეს არის კიდე ერთი უპასუხისმგებლო აქცია, რომელიც ოპოზიციამ მოაწყო და ხელი შეუშალა საარჩევნო კომისიის საქმიანობას. Მინდა გითხრათ და განსაკუთრებით აღნიშნო, რომ ქუთაისში საარჩევნო პროცესი, ასევე საარჩევნების დღე ჩატარდა ძალიან კონკურენტულ, ძალიან ასე ვთქვათ დემოკრატიულ გარემოში. Ნამდვილად არ მიცემთ არავის იმ საშუალებას, რომ დესტრუქციულად იმოქმედოს. ის რაც დღეს ხდება, რაც მოხდა ქუთაისში, უბრალოდ ეს არის ის დესტრუქციული ძალები, რომელიც ცდილობენ არიონ ცესკოს მუშაობა არაცადონ შემაჯამებელი ოქმის დაწერა, იმიტომ რომ ანალიზი ყველა ამ ბიულეტენების გაკეთებული იყო ყველა ოპოზიციური პარტიის, ისევე როგორც ჩვენი პარტია ქართული ოცლების მიერ და რაიმე შენიშნა საგანგებო არ გაკეთებული. Თბილისის საქალაქო სასამართლოში საოლქო საარჩევნო კომისიების შენობების მიმდებარე აქციაზე დაკავებულთა პროცესები დღეს განახლდება. ადმინისტრაციული წესი დაკავებულები სასამართლომ დროებით გაათავისუფლა. ისინი ამბობენ, რომ სამართალდამცველებისათვის სიტყვიერემ ფიზიკური შეურა წყობა არ მიუყენებიათ. ცნობისთვის, საოლქო საარჩევნო კომისიების შენობების მიმდებარე მიმდინარე აქციაზე სულ 12 ადამიანი დააკავეს. Დაგეგმილია, რომ წარმოადგინოთ ის ვიდეო მასალა, რომელიც უშუალოდ დასტურდება, თუ როგორ მოხდა კონკრეტული შვიდივე პიროვნების, ასე ვთქვათ, ცალცალკე დაკავება. რეალურად მტკიცებულება გარდა პოლიციელების ახსნა განმარტებისა საქმეში არ დევს და ასეთ პირობებში შეუძლებელია, რომ სამართალდარღვევად იქნეს მიჩნეული ეგრეთ წოდებული ქმედებები, რომელსაც თვლიან, რომ ასე ვთქვათ, ადგილი ჰქონდა.
Шинега сакмета копили министри уаркопс пактром ман полицейлс дарт. А национальный мозговый сертерти лидери Гия Барамидзе амбопсром тума самартал дамцос надулад мияген. Физикур шауратскопа задари сами статус пасухиц агост. Зомбиствис исвит кадр шахла халкаста полицейлс уртхамс царед Гия Барамидзе. Арцетистус мехелиардамитрия, джипа оба мидиода да, эсэ... Асуткат джика обис процесси ико, им таро адамияни михавдат, култ асули, да, тиловдитром, ис аргагвета небия, им таро им адамияни, стапат имрибо, митуметес депутат обис кандидатис, абсолютно от усаку. Нахетес кадра, биткоем батагин? Ара, ми ар минахия, киде ветхом, заан диди джика оба ико, да, эхла, ик вини висе джика оба, да, сам тухару, тэхла верга варке. Эрти схрив, амбовтром, полиции спшене было бада, ицкай, да ме ора схрив, гуше хели да ар. Ар да мир триятко, киде ветхол геунебит, ми диодатко, ту, джика оба, туме, давар трип, затавар, шеса вам иси пасухи ваго. Салко Сарчуна комиссия обещала вебтанами динаре преса протесту акцепс президент Эхмиян Бесал Мизурабешулис Ганцхадабит акции с моноцелета агрессивули кмедобеби аперхеб Сарчуна администрации с мушаобасрац шудгаре мусачира обсрата дацули гоститеули амурчевли схма. Президент Моуц Одебскола сим шудисады сахамцепо института без пативисцемискен асабе вирусис гавцала без превенции сату сарцебули рекомендация без дацвискен. Эсари скола политикули партии смати лидеры без да акции ститеули моноцелес пасхуз габлоба агнишнули Салом Зурабишвили, Ганцхада Баши. Оппозиция с протестом спонзе, сахели суплебо гунчи ацхада беру, маранайри хелахали арчонобис чатарабис сапудзуэли арар себобс, картули ацнобис царобис чепасаби, цалко сарчоно комиссия втан мимдинари процессаби, дабал политикур культура сачуанапс. Рачехаба Салко комиссия, мимдинари процессы, самаски деворхолна, гамбоехмауру, тесачунепс, радкомунда, дабал, политикур, культура, родесац, хдебода, хмебис, гадатла, рачехаксенем, тарис, упрецендето, молена, картул саарчуну, историяши, Центральному саарчуну комиссия, миру, гадатс, годелеба, хмебис, гадатли, стаобазе, юхедава, димисаро, месико, упрецендето, гадатс, годелеба, нацулат, конструкцию, лимитгомис, камолениса, ам процесс, параллурат, оппозиционеры, политико себе, а таребден, акциев, срацарис, миугабели, Ам оппозиционеры зале бистуис винс гушин дрез квавсалко комиссия бисшенобе бисцин пирвели ад уебен саку тарамом челсом титко синиариан бевни да хахат утиц утзе квеганеш революциури процесс дайц эба да гадат реалдеба квегана эсарис сицуе мат акут эртадерти мизани ром рогорме квегана айриос миухадот имиса ром амис зала да ресурси мат чорис халхис ресурси და სხვა სამართლებრივი საშუალებები მათ არ აქვთ. Სააკაშვილს ეს ყველაფერი მიყავს რევოლუციისკენ, რაც ხდება საალკო კომისიებთან. Ეს არის რა თქმა უნდა ინსპირირებული, რომ საზოგადოებაში გამოიწვიონ რაღაცა მღელვარება. Მინიმუმ 15,000 ხელფასზე ყოფი აგიტატორი ყავდოთ ეხლა. მათი ნება ეს თუ უნდათ რომ მათ თავიანთი აქტივი გამოიყონონ და ამით მოახდინონ რაიმე დემონსტრირება თავის პოლიტიკური ზრახვების. Ეს აბსოლუტურად ნორმალურია, მაგრამ როგორც კი ისინი ვითარებას წაიყვანენ რევოლუციისკენ, რისი მთავარი ამოცანაც დღეს მათ დღის ესრიგ შეუდგათ, რა თქმა უნდა, ამას სახელმწიფო გასცემს პასუხს და არა რომელიმე პოლიტიკური ძალა. მე მაინც გონია, რომ საღი აზრი გაიმარჯვებს და არ ვიცი მე ხომ მთლიანად იქნება ეს თუ ნაწილობრივი იქნება საქართველოს პარლამენტში აუცილებლად შემოვლენ უმრავლესობის გარდა სხვა წევრები. Მაგრამ ეს ასე თუ არ მოხდება, დამერწმუნეთ, რომ ჩვენი პოლიტიკური ძალა მარტო არ დარჩება. Ჩვენი პოლიტიკური ძალა დარჩება ქართულ ხალხთან ერთად. ვისი ხმების 48%-ის აიღო ქართულმა ოცნება. Საპროტესტო აქციების ფონზე სპეციალისტები საზოგადოებას ვირუსის გავრცელების რისკებს ახსენებენ. Პანდემიის პირობებში არსებულ საფრთხებზე მედიკოსებმა და ჯანდაცვის სპეციალისტებმა გადაცემაში ნამდვილი რიცხვები საუბრეს. Თავის მოვალეობას. Უკვე ორი საათის შემდეგ ის ძირითად პოლიტიკა შემოიჭრა ჩვენში და მედიცინაში და ჩვენ ძალიან გვაზარალებს. ამ აქციებთან დაკავშირებით, ეხლა იცით რა, თითქოს ვიღაცას უკეთია პირპატე, როდესაც ასეთი ხალხმრავლობაა. Თუ დისტანცია არ არის, თუ მთელი დღის განმავლობაში ადამიანი დგას, თუნდაც სადღაც და საათების განმავლობაში ეს პირპატე აბსოლუტურად აღარ ასრულებს.
თავის მოვალეობას. Პირველ რიგში აუცილებელია დისტანციის დაცვა და დისტანციას ალბათ ვერაფრით ვერ დაიცავ აი ასეთ შეკრებებზე და ღონისძიებებზე. Არ უნდა ვიყოთ არავითარ შემთხვევაში არც ერთი მოქალაქე ქაოსში, იმიტომ რომ ქაოსი დამღუპველია. Თუ დავიცავთ ფიზიკურ დისტანციას იმ ელემენტალურ ღონისძიებებს, რომელსაც მოითხოვს ამ დაავადების ჯაჭვის წყვეტას, ეს პრობლემა დამერწმუნეთ გადაჭრად იქნება, მაგრამ თუ ამ პრობლემას ისევ გავაგრძელებთ, როგორც დღემდე ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა, ამას არათუ ჩვენი ჯანდაცვის სისტემაა, ნების ვერცეთი, წარმატებული ჯანდაცვის სისტემას განიცდის ღვევა. ადამიანებისთვის ალბათ უმჯობესი იქნებოდა, დაუგდოთ ყური ექიმს, ეს ოჯახის ექიმი იქნება, სასწრაფო დახმარების ბრიგადის თუ ცხელების ცენტრის და შემდგომ უკვე COVID კლინიკის, როდესაც რჩევას გვაძლევენ, მიყვეთ ამ რჩევას და იცით, არ ღირს დაძაბული, განერვიულებული და ეს პანიკური სიტუაციების შექმნა. მე მინდა მიმართო ყველას, რომ არ ღირს არანაირი, არც თავისუფლების ბრძოლა ეს არ არის და თავისუფლება უკვე ჩვენ მოპოვებული გვაქვს და თუ რაღაცა ისეთი არ მოხდა სასწაული, ამას ესე ამითი გამოსვლით ვერ თავიდან ხელმეორედ ვერ მოიპოვეს. მე იმ ასაკისავა, როდესაც თავისუფლებისთვის ვიბრძოდით. ის იმ ასაკისავა. Да, ეს არ არის, ეს არის სულ სხვა ამიდა, ხო შეურაცხყოფა ამიდა რომ მივაყენო სხვა იმას და ამიტომ ძალიან გთხოვთ სიცოცხლეს გაურთხიდეთ ერთმანეთისაც და ჩვენი თავის სიცოცხლესაც. ოპოზიციას აქვს ერთადერთი მიზანი, რომ არიოს ქვეყანა, ასეთია თეაცულუკიანის ბოლო ოპოზიცია. განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით მისივე თქმით არჩევნებში ქართულმა ოცნებამ გაიმარჯვა, რაც იმას ნიშნავს, რომ კოალიციური მთავრობა აღმასრულებელ ხელისუფლებაში არ იქნება. წინააღმდეგობაში მოდის. ატყუებენ საკუთარ ამომრჩეველს, რომ თითქოს ისინი არიან ბევრნი და ჰაჰა, წუთი წუთზე ქვეყანაში რევოლუციური პროცესი დაიწყება და გადატრიალდება ქვეყანა. ეს არის სიცრუე და მეორე პირდაპირ ახდენენ ზეწოლას. Იყენებენ ამისათვის სხვადასხვა მეთოდს არჩევნო ადმინისტრაციაზე. მათ მიზანს, როგორ ჩანს, არ წარმოადგენს არც ხმების გადათვლა, არც ის თუ გავიკოთ რამდენი ხმა არის ურნებში. მათ აქვთ ერთადერთი მიზანი, რომ როგორმე ქვეყანა აირიოს. ჩვენ რომ არ წავსულიყავით, ასე ვთქვათ, დათმობებზე და არ ქონოდა ის არჩევნო მოდელი, რაც დღეს გვაქვს. დააკვირდით მათ ქცევას. ისინი დღეს ვერ ამბობენ, რომ არჩევნები ჩატარდა იმ საარჩევნო მოდელით, რომელიც მათ არ უნდოდათ. ამას ვერ ამბობენ, არ ამბობენ, იმიტომ რომ ვერ ამბობენ. არჩევნები ჩატარდა იმ საარჩევნო მოდელით, რომელიც მათ მოწონდათ, სურდათ და რომელსაც თვითონვე მოაწერეს ხელი. შესაბამისად, ჩვენ ეს არგუმენტი სწორი პოლიტიკით გამოვაცალეთ მათ ძალიან ბევრი თვის წინ ხელიდან. ისინი ვერ ამბობენ იმას, რომ ბარიერი იმდენად დიდია, ბატონო ჩემო, რომ მე ვერ შევდივარ პარლამენტში. ამას არ ამბობენ, ვერ ამბობენ, იმიტომ რომ ჩვენ უპრეცედენტოდ საქართველოში და მსოფლიოშიც ძალიან იშვიათად შეხვდებით 1%-იან ბარიერს. ისინი ასევე ვერ საუბრობენ იმაზე, რაზეც საუბრობდნენ არჩევნებამდე, რომ ეს არის ქართული ოცნებისთვის ბოლო წუთები ხელისუფლებაში ყოფნის და ისინი მოდიან ხელისუფლებაში. ანუ იმასაც ვერ ამბობენ, რომ ისინი არიან პირველი პოლიტიკური ძალა. არა და ამას ამბობდნენ არჩევნებამდე. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კახეთში 6 კილოგრამზე მეტი ჰეროინი ამოიღო. დაკავებულია ერთი ადამიანი დანაშაული 8-დან 20 წლამდე ან უბადო პატიმრობას ითვალისწინებს. საპოლიციო უწყების ცნობით გრძელდება გამოძიება. ცენტრალური ამერიკის ქვეყნებში ქარიშხალ ეტას შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 70-მდე გაიზარდა. განსაკუთრებით მძიმე ვითარება გვატემალაშია. სტიქია მიკ 50-ზე მეტი ადამიანი იმსხვერპლა. ქარიშხლისგან გამოწვეულმა ღვარცობმა 25-მდე სახლი მოიყოლა. მძიმე მდგომარეობა ჰონდურასშიც. გავრცელებული ინფორმაციით სტიქიას ქვეყანაში 7 ადამიანი იმსხვერპლა. ორი მოზარდი ქარიშხალმა ნიკარაგუაში შეიწირა. ცენტრალური ამერიკის ქვეყნებს ქარიშხალი ეტა ორი დღის წინ დაატყდა თავს. მეტეოროლოგების ცნობით ეტა ამერიკის კონტინენტზე 2020 წლის ყველაზე ძლიერი ქარიშხალია.
Косовос опили президенти Хашим Тачи, Хагаши, прокуроре Дакавес, прокуроре Бимичневером, из пасухис Габелия, Саумари, Мокмедабис Дрос, а сам демокалак из Мкуладобаза, Тавет Тачи, брал Дебевс Уар, Обстакаве Бамде Ирти, Тритадре, Монтанам Дебеба, Татова, Хашим Тачи, Атесхрасот Музда Трамет, Атесхрасот Музда Схрамет, Лепши, Сарбетис, Мартолобис, Инагмдек, Партизан Улич Гупис, Косовос, Гарметавис Уклабели, Армис Метаури, Косовос, Гарметавис Уклабел, Армия, Самхадро, Дана Шаулабис, Ада, Кацо Бриобис, Инагмдек, Дана Шаулабис, Чадена, Чадена Шаулабен. Да, болос, и все сакартуло, Джорджиан Уотерн Пауэри, Наутлугис Куча, Заяц, Алани Рабиск, Селс Ахлепс, проект из Парглепши, Нахевар, Километр, Сигрдзис, Двелик, Селит, Слобода, Отздаут, Хехали, Сакван, Зоч, Амоц, Оба, Дживипи, за реабилитацию Самшабс, Ноембрис, Болос, Тасрулепс. Джорджиан Лотерент Пауэри, Агрзелепс, Дедакалахи, Стабилурит, Аломара, Гевистус, Нишелова, за реабилитацию проекта из Самшабс, Канхорцелебас, Амжамат Истинс районში Наутлугის ქუჩაზე სრულად ვაახლებთ 9 კილომეტრის სიგრძის ამორტიზირებულ წყალარინების ქსელს და დავამონტაჟებთ საკვანძო ჭებს. Პროექტის საინვესტიციო ღირებულება 200 000 ლარზე მეტია. Мы амидгем შედაბებით 12 საათამდე დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუსჯიზე დროებით.